საქველმოქმედო ჩემპიონატი მინი ფეხბურთში. ახალციხის მერიის ორგანიზებით სოფელ არილის ბავშვთა სახლის დასახმარებლად ტურნირი მიმდინარეობს. მასში მონაწილეობას ორგანიზაცია დაწესებულებების 8 გუნდი იღებს. თამაში ჯგუფური პრინციპით ხორციელდება. გამარჯვებული გუნდები ერთმანეთს ფინალში დაახლოებით ერთ კვირაში დაუპირისპირდებიან. მონაწილეები არილის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა სახლის ანგარიშზე სასურველი რაოდენობის თანხას თავად რიცხავენ. ნუ ეს ჩემპიონატი არის საქველმოქმედო, ვეხმარებით არილის ბავშვთა სახლს. თვითონ ორგანიზაციებმა მოითხოვეს ჩვენგან, რომ ორგანიზებაში დავხმარებოდით და ჩვენ სიამოვნებით დავეხმარეთ და 8 გუნდი იღებს მონაწილეობას, დაახლოებით, ნუ ერთ კვირაში დამთავრდება. აღნიშნავ, რომ პირველი ტურნირია, რომელიც ქალაქის მერიის თაოსნობით ტარდება კულტურისა და სპორტის სამსახურის. მისასალმებელია, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობა ქალაქში ურთიერთგაცნობა და მეგობრობა მოხდება და სპორტი და ჯანმრთელობა.